მოგზაურობის ონლაინ სააგენტომ Expedia-მ ქალაქ Memphis-ში მდებარე ბავშვთა საავადმყოფოს ონკოპაციენტებს სიურპრიზი მოუწყო. წინასწარი გამოკითხვის შედეგად მიღებული ინფორმაციის საფუძველზე სააგენტოს თანამშრომლებმა მცირეწლოვანი პაციენტებისათვის სამოგზაუროდ ყველაზე საინტერესო ადგილები შეარჩიეს. 360 გრადუსიანი ეკრანის და ონლაინ სტრიმინგის მეშვეობით ბავშვებმა ჯუნგლებში, წყალქვეშა სამყაროში და უდაბნოში იმოგზაურეს. პროექტის ავტორები იმედოვნებენ, რომ ძიმე დაავადებებთან მებრძოლი ბავშვებისათვის ზღაპრული მოგზაურობა სენის დაძლევის პროცესში მნიშვნელოვანი სტიმული იქნება. მათი თქმით, კომპანიის თითოეული თანამშრომლის მთავარი მიზანი მცირეწლოვანი ბავშვების მორალური მხარდაჭერა და გამხნევება იყო. კომპანია Rockstar Games-მა გამოსცა GTA V-ის ყველაზე მასშტაბური დამატება სახელწოდებით ყაჩაღებისა და თაღლითების ახალი თავგადასავლები. გეიმერები შეძლებენ შავ ბაზარზე საკუთარი გავლენების გაფართოებას, რაც კონტრაბანდული საქონლით ვაჭრობის პერსპექტივას იძლევა. მოთამაშეები მაფიის თავკაცის როლს მოირგებენ, ეკნებათ ფეშენებელური ოფისები ცათამბჯენებში, ბერტფრენების ასაფრენი მოედანი და პირადი მდივნის სერვისი. პროექტის ავტორების თქმით, გათვალისწინებულია თამაშის რამდენიმე ეტაპი. ყველაზე რთულ ეპიზოდში გეიმერს სამთავრობო პოლიციური დანაყოფები და გამოძიების ფედერალური ბიუროს აგენტები დაუპირისპირდებიან. ასევე საფრთხეს წარმოადგენენ კონკურენტი კრიმინალური სინდიკატებიც. დამატება ყაჩაღებისა და თავღლითების ახალი თავგადასავლები თავსებადია Xbox 1-ისა და PlayStation 4-ის კონსოლებთან. For everyone. კომპანია Procfactory გამოუშვებს საშინელებათა ჟანრის ვიდეო თამაშ Hidden, რომლის სიუჟეტიც დაეფუძნება Herbert Wells-ის ნაწარმოებს Dr. Moro's კონძული. პროექტის ავტორების თქმით, თამაში Cry Engine 3-ის პლატფორმაზე მზადდება და მაღალი ხარისხის გრაფიკული გამოსახულებით გამოირჩევა. მოვლენები კუნძულზე ვითარდება, სადაც მუტანტები ცხოვრობენ. Dr. Moro's მიერ შექმნილი არსებები იაფი სამუშაო ხელის მისაღებად გაამრავლეს. დროთა განმავლობაში ისინი აგრესიულები გახდნენ და ადამიანებიც იძულებულნი იყვნენ დამცავი კედელი აეკოთ. გეიმერის მიზანი კონსოლის ადამიანების კონტროლის ქვეშ დაბრუნებაა. თამაში შუტერის ელემენტებსაც შეიცავს, შესაბამისად მოთამაშე რამდენიმე სახეობის იარაღით აღიჭურვება. მას მთელი რიგი ამოცანების თუ თავსატეხების ამოხსნა მოუწევს, რაც კონსოლის სიღრმეში გადაადგილების საშუალებას მისცემს. თამაში Hidden 2017 წლისათვის გამოიცემა და თავსებადი იქნება მხოლოდ პერსონალურ კომპიუტერებთან. ჟურნალმა Rolling Stone-მა საუკეთესო საზაფხულო მუსიკალური ფორუმების ნუსხა შეადგინა. სიაში პირველი ადგილი Hopscotch Music Festival-მა დაიკავა. Hopscotch Music Festival-ი ყოველი წლის სექტემბრის დასაწყისში ჩრდილოეთ კაროლინას შტატის დედაქალაქ როლში ტარდება. აქ როკის, მეტალის, პანკისა და ფოლკის ჟანრებში მოღვაწე 500-მდე არტისტის მოსმენაა შესაძლებელი. ფესტივალი თითქმის მთელს ქალაქს მოიცავს. კონცერტები უზარმაზარ სტადიონებზე და ადგილობრივ მცირე კლუბებში ტარდება. Hopscotch Music Festival-ი ამერიკის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული და მასშტაბური ღონისძიებაა. ყოველწლიურად მას 60,000-ზე მეტი ადამიანი ესწრება. ბილეთების ღირებულება $155-დან $255 მერყეობს.